კახეთში ჩქაროსნული მაგისტრალების მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. წელს დასრულდება თბილისის საგარეჯოს 31 კილომეტრიანი და ბაკურციხე-წნორის 17 კილომეტრიანი მონაკვეთების მშენებლობა. ასევე გაგრძელდება 2023 წელს დაწყებული საგარეჯო ბადიაურის 17 კილომეტრიანი მონაკვეთის გაკეთება და 2025 წელს დამთავრდება. უცნობად ხაზი გაუსვა იმ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, რომელიც არის 4-ზოლიანი ავტობანი თბილისი ბაკურციხის მიმართულებით, რომელიც დაწყებული არის და 2025 წელს დასრულდება, აქტიურად მიმდინარეობს მიმართულებით, რომელიც დაწყებული არის და 2025 წელს დასრულდება, აქტიურად მიმდინარეობს 4 ლოტის მშენებლობა. მოგეხსენებათ, რომ პირველი ლოტი უბრალოდ გაიხსნა, ეს არის ვაზიანიდან გომბორამდე, მეორე ლოტი არის მეორე, მესამე და მეოთხე ლოტებზე უკვე გამოცხადებულია და ზოგ შემთხვევაში დაკონტრაქტებულია. ეს არის ბოლო ლოტი ბადიაურის მონაკვეთის, დანარჩენი რაც შეეხება გომბორის საგარეჯო და საგარეჯოს შემოვლითი, ეს ორი ლოტი, ეს ორი მონაკვეთი აქტიურად მიმდინარეობს. სამშენებლო სამუშაოები, რაც თავისთავად ცხადია კახეთის და ამ ოთხი მუნიციპალიტეტის